გარდამავალი პერიოდი არის ჩემო კარგო. პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისათვის. რას გულისხმობთ? რას გულისხმობ და არ არის კარგი მდგომარეობა ქვეყანაში. ჩვენ გვინდა მშვიდობა, მშვიდობას სიახლე გვინდა, რაც მთავარია. სიახლე არ მოვიდა. ისევ ძველებურად მიდის საქმე. დასავლეთი ევროპა, სიახლე, თუ დასავლეთი ასეთი და ისეთი არის, რატო ისწავლეს ჩვენმა ხელისუფალმა იქ, შვილებს რატო ასწავლიან იქ? რაც კარგია უნდა გადავიღოთ, რაც კარგი გვქონდა ის უნდა შევინარჩუნოთ. ხალხი აზროვნებს, ჩემო კარგო. არა მარტო ახალგაზრდები, იქ ახალგაზრდებს რო აბრალებენ და ჰაი და აორ და ორი ეს არა. ხალხი გამოვიდა, ხალხი. ჩემი ხნის, ჩემზე უფროსები, ჩემზე პატარები და ყველა და ყველა კაცო. აი ეს არის ქაქუჩა ჩოლოყაშვილი. ერთი ეგზემპლიარი მოვიდა და ავიტაცე. ჩვენ ვართ ასპინძაში, ასპინძის რაიონი, ერთადერთი რაიონი, სადაც ჯიხური არ არის, რომ გაზეთები გაიყიდოს პრესა. რატო? ვიღაცას არ აწყობს, რომ რაღაც სხვა აზრი და სხვანაირი გაზეთები ვიყიდოთ? აი ჟუანტელი მივლის. აი ეგ წერია ის, რა არის რუსეთი და ვინ იყო. ვინც ისტორია არის ეს არის რაღაც უბედურება, შავბნელი რაღაცა. 2001 წლიდან ბოლო რომელი ერთი ვთქვა ჩემო კარგო. ჩვენ არ გვასწავლიდნენ სკოლაში ისტორიას, დამახინჯებით გვასწავლიდნენ. ეგეც იყო უბედურება. წავიკითხოთ, წაიკითხოს ხალხმა და გაიგოთ საით და რატო და რისთვის.